კვირის ბოლომდე საქართველო ახალი ეკონომიკური პროგრამით დაიწყებს ცხოვრებას. Ახალი პროგრამის ავტორი ხელისუფლების მტკიცებით ვანო მერაბილიშვილია. განახლებით მარკშეიდერი, მოწოდებით პოლიციელი, თანამდებობით პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. ამ უკანასკნელ რანგში ყოფნის 4-დღიანი პერიოდის განმავლობაში მერაბიშვილმა უკვე გასცა ფინანსური დაპირებები, რომლებიც ჩამში თითქმის ორჯერ აღემატება საქართველოს ახლანდელ ბიუჯეტს. ახალ ეკონომიკურ პროგრამებზე მატრიცაში ახალი ეკონომიკური სკოლის პრეზიდენტი პაატა შეშელიძე. საღამოს პატა, მადლობა. პირველ რიგში მინდა რაღაც თეორიული საკითხი დაგისვა, რომელიც ბატონ ზურაბთან საუბარში წამოიჭრა. 8 წლის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება გვარწმუნებდა, რომ ისინი არიან თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის ისეთი მომხრეები, რომლებსაც ესე ვთქვათ, ლიბერტარიანელები ეწოდებათ, ანუ სრული საბაზრო ეკონომიკა, უხილავი ხელი, როგორც ადამ სმიტი იწოდა და უცებ ესეთი ცვლილება. არის ეს თუ არა მართლაც აიღეს პარადიგმული ცვლილება, შეცვალა მიმართულება მარჯვნიდან მარცხნივ ხელისუფლებამ ერთ დღეში პრაქტიკულად. ეს ჩანს ახალი პროგრამიდან. მე ვფიქრობ, რომ ეს ცვლილება ცოტა უფრო ადრე მოხდა, კერძოდ აგვისტოს ომის შემდეგ, როდესაც სამთავრობამ გამოაცხადა ახალი პოლიტიკა, რომლის შინაარსი იმას გულისხმობდა, რომ მთავარი დამსაქმებელი ეკონომიკის სულიშანგმელი სახელმწიფო უნდა ყოფილიყო, ასე რომ არ მიგვის უბრალოდ ეს არის გაგრძელება. რაც შეეხება იმას, რომ იყო საქართველოში თუ არა ლიბერტარიული პოლიტიკა, მე ამაში რა თქმა უნდა შევედავები ყველას. საქართველოში იყო მონაკვეთი, როდესაც მთავრობა იყენებდა რამოდენიმე მნიშვნელოვან ბერკეტს, რომელიც თქვა ლიბერტარიული პოლიტიკის შემთხვევაში იქნებოდა გამოყენებული, ეს იყო გადასახადების შემცირება და დერეგულირება, მაგრამ ამას ვერ გასცდა სამწუხაროდ. დერეგულირების შედეგად მიღებული შედეგები, თქვათ გაზრდილი ბიუჯეტი, უფრო გამოსაცხრებული ეკონომიკა გამოყენებული იქნა სამწუხაროდ არა ადეკვატურად, გაიზარდა ბიუჯეტი, მთავრობამ მოიწადინა უფრო გაეფართოებია თავისი საქმიანობის სფეროები და შესაბამისად ის შედეგები, რაც პოტენციურად უნდა მიგვეღო, არ მიგვეღია. მეტიც, საქართველოში სახელმწიფო ხარჯავს დაახლოებით 35-დან 40%-ამდე კლიანში და პროგრამ მიმართებაში ბოლო რამოდენიმე წელი, აქედან გამომდინარე არანაირი კრიტერიუმებით ეს ლიბერტარიული პოლიტიკა არ შეიძლება რომ შეფასდეს. კარგი, მოდი გადავიდეთ ეს თქვენი რაც ხა ბრძანეთ, უბრალოდ არის გაგრძელება, უფრო გამძაფრება ამ პოლიტიკას. კვეთრად გამოჩნდა, ეხლა შეიძლება ითქვას, რიტორიკის დონეზეც უკვე ლიბერტარიანობას აღარავინ აღარ დაიჯერებს. კარგი, გადავიდეთ კონკრეტულად ამ ახალ პროგრამაზე. ყველაზე უფრო საინტერესო საკითხი იყო ბიუჯეტის გაზრდა 40 მილიარდამდე, ანუ მისი გახუთმაგება, გაექვსმაგებაც კი. ნუ შეახლოებით 7 მილიარდ ნახევარი, ეხა ჩვენი ბიუჯეტი. მომდენო 4 წელიწადს. მომდენო 4 წელიწადში. ეხა რამდენად რეალურია ეს რიცხვი? თქო, იგივე ეკონომისტები აცხადებენ, რომ ეს სავსებით შესაძლებელია, უნდა თუ ინფლაცია მოხდება შესაბამისი რაოდენობით. ყველაფერი დამოკიდებულია რა პოლიტიკა იქნება, რა დამოკიდებულება იქნება, მაგრამ თუ ჩვენ უკვე შევაფასებთ იმით, რა არის გაცხადებული, ვფიქრობ, რომ ეს აჭუა. იქნება გამომდინარე, რომ ესეთი შედეგი შეიძლება მიღწეული იყოს ბაზრის გაფართოებით. მაგალითად, მე პირადად ესეთი კუთხით შევხედავდი მოვლენას. როდესაც ბატონ ივანო დაინიშნა უბრალოდ იგნაც არგენილი პრემიერ-მინისტრის კანდიდატად, მე განკუთვნილად მამისგან მოვლოდი სხვა რიტორიკას, იმიტომ რომ ამ ადამიანს ძალიან ახლოს ვიცნობ. ბევრი საერთო მოსაძებნო ქონია თავის დროზე, ასე რომ მე მას მივიჩნები ერთ-ერთ იმ ადამიანად, ვინც თავის დროზე ამ ეკონომიკურ რეფორმებში ჩართული იყო და მხარდამჭერი იყო. აქედან გამომდინარე, მას ესმის ძალიან კარგად, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეკონომიკური თავისუფლების გაფართოება, ამაში მე ღრმა დავარ დარწმუნებული. და შესაბამისად, მე მისგან მოველოდი სხვა ტიპის განცხადებას. მაგალითად, მე მისგან მოველოდი, რომ ის შეაუბრებდა, თუ როგორ ააპირებს სახელმწიფო მთავრობა უზრუნო იყოს კონებრები ხელშეუხებლობა. რაც ნომერი პირველი პრობლემაა. როგორ აპირებს საქართველოს მთავრობა სასამართლოს დამოუკიდებლობის მიღწევას? როგორ აპირებს მთავრობა გადასახადების შემდგომ ლიბერალიზებას? მთავრობის, ვთქვათ, ნებელობითი გადაწყვეტილებების შეზღუდვას და ასე შემდეგ. ანუ იმ სულისკვეთებით საუბარს, რომელიც არის გამოხატული ეგრეთ წოდებულ თავისუფლების აქტში, რომელიც ნაწილით კონსტიტუციაში არის დასახული და მაგალითად საქართველოს არ შეიძლება მომავალი წლიდან გაიზარდოს გადასახადები რეფერენდუმის გზების, არ შეიძლება შექმნას ახალი მარეგულირებადი ინსტიტუტები და ასე შემდეგ. ამ სულისკვეთებით საუბარს ველოდებოდი და ასე შემთხვევაში, თუ ეს იქნებოდა ამ კუთხით წარმოდგენილი შესაბამისი პოლიტიკის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მიგვეღო კარგი შედეგები. მე არ გამიჭედება თქვა 40 ან 50 30, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მუშაობა იქნებოდა. მაგრამ რიტორიკა, რომელიც არის გამოყენებული სამწუხაროდ უფრო საარჩევნო კომპანიის რიტორიკას გავს, მაგრამ დაპირებები არის ისეთი. გავს თუ არა ეს ეკონომიკურ პროგრამას, ის რაც გაცხადა. ლაპარაკი იყო, რომ ორშაბათს ვანო მერაბიშვილი წარმოადგენს ეკონომიკურ პროგრამას. ხა მე არა ვარ ეკონომისტი, მაგრამ მე წარმოვიდგინე, რომ პროგრამა თვითონ სიტყვა იძლევა რაღაც
სიტყვის შინაარსი გეუბნება, რომ ეს უნდა იყოს რაღაც თანმიმდევრული ნაბიჯების ერთობლიობა და არა, ვთქვათ, 100 ლარს იმას მისვენ, 500 ლარს იმას. ეს პროგრამა არ არის ჩემი აზრით. მე ვფიქრობ, რომ დაწერილი სახით ჯერჯერობით პროგრამა არ წარმოუდგენიათ, მაგრამ პროგრამული დებულებები ასეთი ფორმირება შეგვიძლია გამოვიყენოთ, არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ხა მოკლევადიან ვთქვათ, მიტინგების სიტუაციაში ან ვთქვათ, იგი საპარლამენტო განხილვის დროს, რა თქმა უნდა, მთელი პროგრამის წარმოდგენა შეუძლებელი იქნება. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება არსებობს ესეთი პროგრამა, უფრო დეტალური, უფრო მართლა დრუში გაწერილი და წარმოდგენილი, რომელიც შეფასება ჩვენ კიდე წინ გვაქვს, მაგრამ კიდე ერთხელ თვითონ ის ვალდებულებები, რომელსაც სახელმწიფო იღებს თავისავზე, ჩემი აზრით არსებითად ეწინააღმდეგება იმ სულისკვეთებას, რომელიც იყო გამომჟღავნებული და კანონშიც იყო დაფიქსირებული და რაც სინამდვილეში საქართველოს უფრო წინ წაწევდა ვიდრე სხვა ნებისმიერი სხვა პოლიტიკა. ბატონო, არის საუბარი, რომ ვანო ერაბიშვილის მხრიდან მსგავსი ტიპის ისტორიკა, კერძოდ რაღაც ფინანსურ სიძლიერეზე, გარკვეულად ბიუჯეტის ზდაზე, შესაძლოა გარდაიქმნას ახალ ტალღად ბიზნესის დატერორებისა. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ ახალ წრეზე წავიდეს ხელისუფლება, დაიწყოს თქვათ რაღაც კორუფციული სქემების ძებნა, თანხების ამოღება, საპროცესო შეთანხმებების გაფორმება და ასე შემდეგ. ყველაფერს თავისი ზღვარი აქვს, თუ ესეთი ნეგატიური სცენარს განვიხილავთ, არა ეკონომიკურ სცენარს, თქვათ ეს ბუნებრივად ხდება, არამედ რაღაც უფრო კრიმინალურ დეტექტიურ სცენარს განვიხილავთ, ბიზნეს აქვს ერთი მარტივი გამოსავალი, უბრალოდ ის დატოვებს ქვეყანას. ამიტომ აქ სანთრობის დაკეტვა და ადამიანებისთვის საზოგადოებრივ წასვლას, მე მგონი, ვერ მოახერხებენ ყოველ შემთხვევაში, ვერა, იმედი მაქვს. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. აი, ამდენი ვალდებულებები, გადანაწილება ერთი ჯიბიდან მეორე ჯიბეში, წარმატებული ადამიანებიდან ნაკლებად წარმატებული ან დაუმსახურებელ ადამიანების ჯიბეში. ეს ჩანს ყველაფერი, მაგრამ მე მეორე რამეს დავინახე, როდესაც ლაბარაკია რაღაცა სამაშინებს დაზღვევას გავაკეთებთ, საყოველთაო ხასიათს მიცემ ძალიან ბევრ პროექტს, მე უფრო დავინახე ის, რომ ძალიან ბევრი ინტერესი ჯგუფი დგას ამის უკან, ვინც მიმღები იქნება, ბენეფიციარი იქნება პირდაპირ ამ გადანაწილების, ხო? მაგალითად იგივე მშენებლობა, იგივე სადაზღვევო კომპანიები და ასე შემდეგ, რომლებიც ფაქტურად მიიღებენ ბიუჯეტიდან, ასე არ ვიტყოდი რომ უშრომელ, მაგრამ თითქმის უშრომო შემოსავალს, გარანტირებულ შემოსავალს, რომელიც არ იქნება ბაზარზე ორიენტირებული, არ იქნება მათი დანახარჯების ადეკვატური და ასე შემდეგ. ანუ ინტერესი ჯგუფები, რომლებიც იქნებიან პოლიტიკურად დაკავშირებული, ანუ ახალი ეს აჩვენს თუ არა კორუფციული სქემების საშიშროებას. რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო წლებში რამდენად ჯერაც იყო დაშვებული ესეთი იაფი კრედიტის თუ სხვადასხვა სადაზღვევო სქემები, რომელიც ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა და რომელიც ესე თქვა შეერავდნენ ფასად ემსახურებოდა სხვადასხვა ფენას ჩვენი მოსახლეობის, ყოველთვის ამთავრდა კორუფციული გარიგები და ყოველთვის იყო ანუ კორუფციული შედეგები და ყოველთვის იყო ნეგატიური შეფასება და შედეგი. ანუ არავინ არ დარჩა აქედან ყმაყოფილი. აქედან გამომდინარე, მე არ ამგონია, რომ ამ თანხების გამრავლებით უკეთესი შედეგი მიიღოს. ხაშურ სამასინაც ამაზე საუბრობდი, რომ ერთადერთი გამოსავალი თქვათ ამ ნეგატიური შედეგიდან ისე რომ კიდე გააძლიერო ეს, უფრო მეტი დახარჯო, იმიტომ რომ წინა შედეგის თქვათ გამართლება, გათეთრება მხოლოდ იმის შეიძლება რომ უფრო მეტი დახარჯო. ამიტომ ეს არის რაღაც უსასრულობაში ზრდადი პროგრამები. თუ ჩვენ გადავხედავთ სხვა ქვეყნებს, იგივე საბერნეთიდან დავიწყოთ, თუ ამერიკენი დაამთავრებთ, აღმოაჩენთ რომ სახელმწიფო პროგრამებს ზრდის ლიმიტი არ აქვთ. ამერიკას მაგალითად თავისი მთლიანი შედაპროდუქტის დოლი ვალი აქვს, რომელსაც ის ალბათ ვერასოდეს ვერ გადაიღებს. ასევე სერიოზულ ვალებში ყველა დიდი წარმოდგენილი ქვეყანა, იაპონიას თავისი მთლიანი შედაპროდუქტის 200% აქვს ვალი. ჩვენც დაგვჭირდება როგორც ჩანს ახალ-ახალი ვალების აღება. ჩვენ ვერ აღბძანეთ საიდან შეიძლება დაფარული იქნას. რა თქმა უნდა, ყველაზე მარტივი იქნება ვალის აღება. ფულის დაბეჭდა და ანუ ინფლაციის პროვოცირება და ყველაზე რთული იქნება გადასახადების გაზრდა იმით და ყველაზე ალბათ წარმოუდგენელი იქნება უბრალოდ ხალხის დატერორება, რაც თქვენ ბრძანეთ. ეს სცენარი ალბათ მე ყველაზე ფულს შეიძლება წარმოუდგინო ყველაზე ნეგატიურ ვარიანტში, მაგრამ ყველა ეს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენთან განის შედეგობით უნდა არის შეამცირებს და რა თქმა უნდა შედეგი არ იქნება ის, რაც არის. დასახლების სამინისტრო, ახალი პოსტი, ახალი ორგანიზაცია, ახალი სახელმწიფო მინისტრია, მართალია და მას არ ეყოლება როგორც ჩანს დიდი აპარატი, დაახლოებით 900,000 ლარზე იყო საუბარი, რომ ბიუჯეტი განისაზღვრავს ამ მინისტრს 900,000 ლარად. ეს 900,000 ლარი უკვე ჩამოიჭრა საგარეო ვალის მომსახურების თანხას, ანუ საგარეო ვალი ამ შემთხვევაში გაიზარდა, ვთქვათ, პირობითად ვთქვათ, გარკვეულწილად უკვე
რა შემდეგ შეიძლება მოიტანოს უკაცრავ სპეციალური სამინისტროს შემოღებამ დასაქმების სამინისტრო რა ფუნქციები ექნება და ისევ მივდივართ რომ სახელმწიფომ უნდა დაასაქმოს ვიღაცა მე ფიქრობ რომ ეს არის ფუნქცია ბიზნესის რომ ამ შექმნა სამუშაო ადგილები და შესაბამისად სამუშაო ადგილი თავისთავად არ არის არაფერი ღირებულებები უნდა შექმნა ღირებულება უნდა შექმნა ადამიანებმა უნდა შექმნას ღირებულება არა ფიზიკურად ტექნიკურად სამუშაო ადგილი აქედან გამომდინარე მე სულა ზედმეტგულად მემაჩნია ზედმეტი დანახარჯებია მით უმეტეს რომ საქართველოში უკვე იყო სამისრო რომელიც ფუნქციაც გარკვეულად ეს იყო შრომის ანუ ჩვენ ქონდა სოციალური ჯანდაცვის და შრომის სამისრო რომელიც იდეაში ესეთ რაღაცებზე უნდა ეფიქრა მაგრამ მე ვფიქრობ რომ არც მაშინ და არც ახლა პერსპექტივაში ამას ვერ ექნება დიდი შედეგები ელემენტარულია რომ არ შეიძლება სახელმწიფომ ჩაანთმოს ბიზნესი არ შეიძლება ვერ გააკეთებს ამას ელემენტარულად დახარჯა დროს იმედები გვექნება ესა პროგრამაში ძალიან ცხადად არის ეს დაწერილი რომ აშენებენ ახალ გზებს რაც დაასახმებს ადამიანებს მაგრამ ამ საკეს ამის რო აჭდება აშენებენ რაღაც ჰესებს რაც ასევე დაასახმებს ადამიანებს ანუ ისევ იქ მივდივართ რომ ჩვენ ვაშენებს გზებს იმისთვის რომ დავასახნოთ ადამიანები თუ ვაშენებს გზებს იმისთვის იმიტომ რომ გჭირდება ეს გზები. აი, ეგარი. აი, როგორ არის ეს დისბალანსია თუ ბალანსია? აა, საქმეს იმაშია რომ ხშირად პოლიტიკაში გეტება ის რაც შესაძლებელია და არა ის რაც გჭირდება. საქმე იმაშია რომ სხვა შემთხვევაში ბაზარზე, თქვა თავისუფალი ბაზრის პირობებში შეიძლება ბევრი რაღაც რაც ახლა უნდა გაკეთდეს, არ გაკეთდებოდა, იმიტომ რომ არავის არ ჭირდება. ჩვენ შეიძლება გქონდეს გზები, რომელსაც მანქანები არ დადიან, ჩვენ შეიძლება გქონდეს ესები, რომელსაც ჩვენ ვერ მოიხმარ და ასე შემდეგ. ჯერ ერთი თუ კი ჩვენ გვინდა რაღაც სიახლე გავაკეთოთ, თუ გვინდა რომ მართლა ინვესტიციები მოვიზიდოთ, მაშინ ეს ბაზრები უნდა გაიხსნას. თუ მართლა ჭირდება გზა, მაშინ იყოს ის გზა, რომელიც კერძო კომპანიები აშენებენ და შემოსავალსაც მიიღებენ, მიიღებენ, იმიტომ რომ ვიღაცა მიიღება და გადაიხდის ამ მომსახურებისთვის. ჩვენ გვინდა რაღაც უფასოდ გქონდეს, მაგრამ უფასო სინამდვილეში არაფერი არა, ვიღაცა უნდა გადაიხადოს საბოლოო ჯამში, ეს არის გადასახადის განმხდელი და გადასახადის განმხდელი არის ის, ვინც ყველაზე ნიჭიერია, ყველაზე შრომისმოყვარეა, ყველაზე შედეგიანია ძალიან კონკრეტულ მომენტში. ანუ ყველაზე წარმატებული ეს ერთიანად ეს ყველაფერი, ყველაზე წარმატებული. თუ ჩვენ ყველაზე წარმატებულების კისერზე გვინდა ვიჯდეთ მუდმივად, მაშინ ეს წარმატებულები ამ ქვეყანას დატოვებენ და ეს ამას შეუქცეოდი ხასიათი ექნება. ძალიან დიდი მადლობა პატა შეშილიძე, ახალი ეკონომიკური სკოლის პრეზიდენტი იყო მატრიცის